თებერვლისთვის პროგნოზი. ტრადიციულად დღეს გვექნება ყოველთვიური საჯარო გაშლა, ამ შემთხვევაში უკვე თებერვლის თვესთან დაკავშირებული სიტუაცია, ვნახოთ როგორი პროგნოზი იქნება თქვენთვის. იმისთვის რომ მოხდეს ენერგობალანსირება, კომენტარი მოწონება, გაზიარება არ დაგავიწყეთ, ასევე ჩემი არხის გამოწერა. პირადისთვის მეკავშირდებით Facebook-ის ან Instagram-ის გვერდზე. მოდით ვნახოთ ზოგადი ფონი როგორი იქნება პირველი ვარიანტისთვის თებერვლის თვეში, მეორე ვარიანტი, მესამე ვარიანტი. როგორი თემა გექნებათ ფინანსების კუთხით და რა თქმა უნდა ურთიერთობების კუთხით. შეხედეთ კარტებს, გააკეთეთ არჩევანი, მათ ვინც ვერ მოასწარით არჩევა, შეგიძლიათ დააპაუზოთ, დავიწყებ პირველი ვარიანტით. პირველი ვარიანტის წარმომადგენლებისთვის ზოგადად ფონი როგორი იქნება, ამ თვის განმავლობაში გექნებათ, ესე ვიტყოდი, ბევრი ხარჯვის მომენტი, გექნებათ მომენტი, როდესაც ძალიან ბევრი დაუგეგმავი სიტუაციები იჩენს თავს, შესაბამისად, ეცადეთ, რომ უფრო მეტად სწორად გადაანაწილოთ თქვენი ფინანსური რესურსი, რომ არ იყოს გარკვეული სახის უკმაყოფილებების თემები, ესე ვიტყოდი. ხო, მთელი თვის განმავლობაში ძირითადად გაქვთ, ესე ვიტყოდი, ვალდებულებების მოგვარების პროცესი, ხო, ცხოვრებისეულად ეს იქნება მატერიალური საკითხები, იქნება ზოგადად ოჯახური თემები, იქნება მეგობრებთან სიტუაცია, ანუ მთელი თვის განმავლობაში ძირითადად ხართ სიტუაციების დალაგების პროცესში. ანუ თებერვალე თქვენთვის უფრო მეტად არის პერიოდი, როდესაც უნდა გაამახვილოთ მეტი ყურადღება, სად როგორი კუთხით მოიგზეთ, სად რა გამოასწოროთ სიტუაციური კუთხით. თქოს, ზამთრის ბოლო პერიოდში შანსი გეძლევათ, რომ ყველაფერი დაუმთავრებელი საქმეები და დაუსრულებელი პროცესები, რაც თქვენ ცხოვრებაში იყო, ერთხელ და სამუდამოდ ჩახუროთ. როდესაც არსებულ პროცესს უკვე გადალახავთ სიტუაციური თვალსაზრისით, შემდეგ უკვე გაზაფხულში შეხვდებით ახალი ენერგიებით, უფრო მეტად გამოცოცხლებული, უფრო მეტად ჯანსაღი ენერგიებით. ანუ თებერვალე თქვენთვის არის ბოლო გამოსწორების პერიოდი დასალაგებელი და დაუმთავრებელი საქმიანობების. სტაბილური თემა იქნება მეტნაკლებად თებერვალე თქვენთვის, უბრალოდ რაღაცა გრანდიოზული ცვლილებები მატერიალური თემებში მოლოდინი არ ქონდეთ ფიზიკურად, იმიტომ რომ ძირითადად მოგვარების თემა არის, ხო, აი ბოლო პერიოდი საქმეების გამოსასწორებლად, ესე ვიტყოდი, ხო? ზოგადად ფინანსური თემის კუთხით დამატებით როგორ იქნება, როგორც ვახსენე არსებული სიტუაცია, თითქმის იგივე ამოდის აქაც. ანუ ფინანსების კუთხით რაიმე გრანდიოზული მოლოდინები ფიზიკურად არ ქონდეთ, რაღაცა პატარ-პატარა შესაბამისი ასე ვთქვათ, შემოსავლები შეიძლება იყოს, რაც პირობითად გააქვთ ხოლმე, იმაზე მეტის მოლოდინი არ ქონდეს, ვიდრე შეიძლება რომ შენ გინდოდეს, ხო? აი აქ რასაც მიჩვენებს თასების რაინდის მდგომარეობით, არის რაღაცა გარკვეული სახის შემოსავლები, მაგრამ გრანდიოზული და რაღაცა ერთიანი დიდი შემოსავლები ფიზიკურად არ ჩანს. მთელი თვის განმავლობაში ძირითადად მაინც არის ნორმალური მდგომარეობა ფინანსების კუთხით. სასუყვალო ურთიერთობების კუთხით ამოგდის პირდაპირ უკეთესი მდგომარეობა. თუ ხართ ურთიერთობების თემაში და რაღაც ისე ვერ იყო, შანსები არის რომ უფრო კარგი განვითარება მიეცემ ყველაფერს კარგი განვითარების კუთხის გარდა კიდევ კონდეს აი ესე ვიტყოდი შეგრძნება რომ ნამდვილად თითქოს შენი არის სიტუაცია სადაც იმყოფები და როგორც ხარ ხო პირდაპირ მნიშვნელობით და ასევე ვინც არ იმყოფებით ურთიერთობაში შანსი არის რომ არსებულ თვეში გამოჩნდეს ადამიანი ვისაც გარკვეული სახის სიახლოვის თემებს დაალაგებთ ასე რომ უკეთესი მდგომარეობა გექნებათ თლიანი ფონის ასე ვთქვათ შეხედვით თუ შევხედოთ ყველაზე კაი სიტუაცია პირადის თემებში გექნება პირველი ვარიანტის წარმომადგენლებს გადავდივარ მეორე ვარიანტის წარმომადგენლების სიტუაციაზე ზოგადი თვის ფონის მდგომარეობაში პირდაპირ ამოდის სამყაროს ენერგია პირდაპირ სამყაროს არკანი საკმაოდ ძლიერი ენერგია იქნება თქვენთვის აქტიური არსებულ თვეში გექნებათ უკეთესი ფონი ნებისმიერ სფეროში იქნება ეს სიყვარული ფინანსები კარიერა ნებისმიერი თემა როგორც არასდროს სამყაროსგან თქვენი ასე ვთქვათ ფარველობა უფრო მეტად გაძლიერებული არის უფრო მეტად კავშირში ხართ სამყაროსთან მიმართება შეიძლება გაგეძლიერდეთ სიზმრების მდგომარეობა შეიძლება გაგიძლიერდეთ შეგრძნებების თემა, ანუ კავშირი როგორც არასდროს უფრო მეტად გაძლიერებული არის თქვენსა და სამყაროს შორის პირდაპირ მნიშვნელობით. თუ ეს საკმაოდ ჰარმონიული იქნება, საკმაოდ ნაყოფიერი იქნება, მთავარი არის არ იზარმაცოთ როლი რეაგირება მოახდინო ნებისმიერ სიტუაციაში და სწრაფი რეაგირების ფონზე მიიღებ სასურველ შედეგს ის, რაც შენ გინდა. მოდით ვნახოთ ზოგადად ფინანსური პროგნოზი თქვენთვის როგორი არის. ფინანსური პროგნოზის კუთხით საუკეთესო მდგომარეობა იმპერატორი ქალი ამოგევიდათ ხო ნაყოფიერება, სტაბილურობა, გამართლება გარკვეული კუთხით ხო მატების პოზიციად შეიძლება თქვათ საკმაოდ კარგ ფინანსურ ენერგიებში შედიხართ არსებულ თვეში გექნებათ შემოსავლები ამ თვალსაზრისით გექნებათ გამართლების პროცესები შესაძლებელი არის გარკვეული სახის ახალი შემოთავაზებები წამოვიდეს სხვა ადამიანებისგან საქმიანობაში ჩართვის კუთხით ან უბრალოდ თუ არ მუშაობთ სამსახურეობრივი
სიტუაციების დაწყების მომენტიც შეიძლება იყოს, ხოლო ვინც მუშაობთ, მათთვის რაღაცა უკეთესი სიტუაციაზე გადასვლის მომენტიც იყოს. ასე რომ ფინანსების კუთხით მეორე ვარიანტი არსებულ თვეში ვერ დაიწუწუნებთ. და საზღვაო ურთიერთობების კუთხით გარკვეული კატეგორიისთვის გაათამაშდება ისინი, ვინც ურთიერთობაში იმყოფებით და ხელს გიწყობთ თქვენი ჯანმრთელობა და პერიოდული მდგომარეობა. ორსულობის სიტუაციაც შეიძლება განხორციელდეს თქვენთვის, ორსულობის თემა არის, ხოლო ისინი, ვინც არ გეგმავთ ორსულობის თემას, ეცადათ რომ შესაბამისი ზომები მიიღოთ, რომ რაღაცა მომენტში გაუთვალისწინებელი და უგეგმავი ორსულობის სიტუაცია არ იყოს, ხოლო დანარჩენ შემთხვევაში ადამიანებისთვის ვიტყოდი, რომ გექნებათ შედარებით უკეთესი მდგომარეობა, გაგება ერთმანეთისადმი სიყვარულის გამოვლინება უფრო მეტად გაიზრდება და დაგესტაბილურდებათ თემები, ანუ ჯანსაღი თემა გაქვთ ყველა ასპექტში მეორე ვარიანტის წარმომადგენლებს. მესამე ვარიანტის წარმომადგენლებისთვის ნახოთ არსებული სიტუაცია. თელთვის განმავლობაში თქვენ გარემოცვაში გააქტიურდებიან ადამიანების კატეგორია, რომლებიც ზედმეტად ეცდებიან თქვენ ცხოვრებაში ცხვირის ჩაყოფა, ზედმეტად დაინტერესებთ თქვენი მდგომარეობა. სად დადიხარ, რას აკეთებ, რას ყიდლობ, რას იცმევ, ხო? აი ესეთი რაღაცა ზედმეტი ინტერესის მოყვარე ადამიანებთან მიმართებაში გექნება გარკვევადობის პერიოდები. მოსაშორებელი ადამიანები ეცადე რომ გაფილტრო და შეძლებს დაგვარად მოაშორო შენი სივრციდან, ეცადე რომ სანამ კონკრეტულ გადაწყვეტილებებს მიიღებ, უფრო მეტი დაფიქრება განახორციელო საკუთარ ქმედებებსა და გადაწყვეტილებებში, იმიტომ რომ რაღაც შენ ნათქვამ სიტყვას ესე ვიტყოდი ან გამოვლინებას ფიზიკურ დონეზე, იმაზე უფრო მეტი ყურადღება იქცევა არსებულ თვეში, როგორც არასდროს. ასე რომ გონივრული თემა უფრო მეტად უნდა ჩართო არსებულ თვეში, რომ არ იყოს გარკვეული სახის უსიამოვნებები, ესე ვიტყოდი, ხო, მესამე ვარიანტისთვის. რაც შეეხება ფინანსურ თემას, ფინანსურ თემაში მეჩვენებს, რომ რაღაცა ძალიან დიდი დაუგეგმავი სიტუაციური ფონი გექნება, რის ხარჯზეც მოხდება ფინანსების ხარჯვის და ფლანგვის მომენტი, ესე ვიტყოდი. ფინანსების კუთხით არსებულ თვეში დიდად რაღაცა ისეთი მოლოდინები არ ქონდეს, რომ ძალიან მაგარი სიტუაცია გექნება, ხო, იმიტომ რომ ცხრიანების ხმლები ძირითადად ეს მაინც და მაინც დადებითი ასპექტის მაჩვენებელი კარტი ნამდვილად არ არის. ეცადე რომ სიტუაციურად მეტად გააკონტროლო საკუთარი ემოციები, არ ქონდეს პანიკური თემები, რომ რა გავაკეთო, ფული მინდა და რაღაც მსგავსი თემები, ხო? იდეაში არსებულ თვეში ფინანსები უფრო მეტად იქნება გასვლის პროცესში, ანუ გადინების მდგომარეობა იქნება, ვიდრე შემგროვებლობის თემა, რაღაცა დასვენება და პირობითად ესე ვიტყოდი, გართობის პოზიციები. ფინანსების კუთხით ცოტათი მოიკოჭლებთ, ესე ვიტყოდი, არსებულ თვის მდგომარეობაში. და მოდით ნახოთ სასიყვარულო ურთიერთობების კუთხითაც. სასიყვარულო ურთიერთობების კუთხითაც აი შეიძლება გქონდეთ კავშირი ადამიანთან, მაგრამ შეგძემა გქონდეს, რომ თითქოს რაღაც მომენტში შენი არ ესმის, რაღაცა მომენტში თითქოს ისე ვერ არის რაღაც სიტუაცია, ხო, რაღაც გარკვეული კუთხით ემოციების გაცეების მომენტიც იყოს. ანუ შენთვის არსებულ თვეში ძირითადად დასამუშავებელი არის ორივე მიმართულება, როგორც ფინანსების, ასევე ზოგადად ურთიერთობების თემა. ბოლოჯერ გეძლევა ზამთრის პერიოდში, რომ არსებული ციკლის თემა ჩახურო და გამოასწორო ის დასამუშავებელი სიტუაციები, რაც შეიძლებოდა, რომ გარკვეული კუთხით ყოფილიყო პრობლემური, გარკვეული კუთხით ჩასახური. ხო, სწორი კომუნიკაცია ფინანსებთან მიმართებაში, გააკონტროლება ვის, როდის, რანაირად დაეხმარო, რამდენად იმსახურებს ის, რომ საერთოდ დაეხმარო ან არ დაეხმარო, ისწავლე არასთქმა ურთიერთობების კუთხით, თუ ხედავ, რომ რაღაცაში ზიანდები შენ და შენ შეიძლება პრობლემური თემა იყოს, ხათრის გამო ეს გადაწყვეტილებები არ მიიღო. ასე რომ ურთიერთობების კუთხითაც რაღაცა ისეთი უკეთესი ფონი დიდად არჩევს, ანუ სტაბილურად ერთ ადგილზე მყოფი სიტუაცია, რუტინული თემით მიდის თემები როგორც არის. აი ესეთი იყო სამი ვარიანტის არსებული სიტუაციები, დამიწერეთ რამდენად ახლოს იყო და რამდენად გძნობთ კონკრეტული ვარიანტის ენერგიებს თქვენთან მიმართებაში, გესურვებთ წარმატებას, ბედნიერებას, პირადი კონსულტაციებისთვის მეკავშირებით Facebook-ის ან Instagram-ის გვერდზე. ნახვამდის.